წიგნის პრეზენტაციიდან რამდენიმე დღის შემდეგ ბატონ თემურს წყნეთში ვესტუმრეთ, რათა უფრო ახლოს გავცნობოდით მასა და მის შესანიშნავ ოჯახს. ბატონო თემურ, წარმოგვიდგენთ საკუთარი თავი. დღეს რთული შეკითხვა არის. დღეს ვარ დამსახურებულ დასვენებაზე თუ შესვენებაზე. პენსიონერი გახლა ვარ დღეს, მაგრამ ცოტა ხნის წინ გახლით საქართველოს ელჩი დიდი ბრიტანეთის და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში. ვიყავი ევრობანკის მმართველი საქართველოს მხრიდან. ვიყავი საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციაში მუდმივი წარმომადგენელი და ასევე ირლანდიაში ელჩი. ასევე ვიყავი ნავთობით დაბინძურების ფონდის დამკვირვებელი საქართველოს მხრიდან. ასე იყო ჩემი მთელი რეგალიები. თქვენ ბევრ ქვეყანაში მოგიწვიათ მუშაობა. აი რომელ სად უფრო კომფორტულად ხსნობდით თავს? ჩემი მოღვაწეობა დაიწყო ალბათ რუსეთიდან. მე რუსეთიდან გავაგრძელე ავსტრალიაში, ავსტრალიიდან ისევ რუსეთში, რუსეთიდან იაპონიაში, იაპონიიდან საქართველოში და საქართველოსდან დიდ ბრიტანეთში. იაპონიდან რაც წამოხვედით? იაპონიდან იაპონიდან პრაქტიკულად შევანაძემ ძალით ჩამომიყვანა აქ. ეს მოხდა აპრილის თვეში იყო 1992 წლის, როდესაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი ქვეყანა და მაშინ ბატონი ედუარდი ჩამოვიდა მოსკოვიდან საქართველოში. და როგორც ჩანს, მას დასახული ჰქონდა, რომ ჩამოიყვანა სხვადასხვა ქვეყნებიდან სპეციალისტები სხვადასხვა დარგის. და მეც დამირეკეს იაპონიაში და შევანაძე შენთან შეხვედრა უნდაო. ეს იყო მარტის თვე იყო. ედუარდი თვითონ ახალი ჩამოსული იყო საქართველოში და ჩამოსვლა როგორი ის არის იაპონიიდან საქართველოში ჩამოსვლა, როცა მე იქ მუშაობ, უკვე რუსეთის ქვეყნის რუსეთი დამოუკიდებელი ქვეყნის ასე თქვა წარმომადგენლობაში მუშაობდი იქ და თბილისში ჩამოსვლა ნამდვილად არ შემეძლო, ესე მიმეტოვებინა ყველაფერი და წამოსულიყავი. მეუბნებოდი მე შემოდგომაზე თუ გაზაფხულზე თუ ზაფხულში ჩამოვალ, როცა შეგვიძლია მექნება და მაშინ შევხვდები ბატონ პრეზიდენტს. არა, ეხლა უნდა შენი ნახვაო. ეხლა უნდა შენი ნახო, არა მაგით ჩემ თავზე არა ვარ მე დამოკიდებული, რომ ესე ავდგე და ავიყარო და ჩამოვიდე. მაინც ავიღე და დავურეკე მეორე დღეს ჩემს ხელმძღვანელობას მოსკოვში. ხო და ნამდვილად ისეთი ადამიანური მოქცევა იყო, ესეთი ძალიან კეთილშობილურად მომექცენ. რომ უთხარი, რომ ბატონ ედუარდს უნდა მეთქი ჩემი თბილისში ჩამოყვანა და შეხვედრა. ჩემი გენერალური დირექტორი იყო იგორი მალიშევი იყო ეგეთი. იგორი მეუბნება, როცა ეგეთი კაციო გთხოვსო, იმას უარს ვერ ეტყვიო შენო და აიღო და გამომიძახე შვებულებაში მოსკოვში. აქ დაგასაქმა ბატონო ედუარდი. დამასაქმა როგორ მე ჯერ კიდე იაპონიაში მუშაობდი და არც თანხმობა არ მიმიცია წამოსვლაზე იქიდან, რომ აქ დამნიშნა მინისტრად უკვე. ასე რომ ესეთი მომენტი იყო, რომ რაღაცა ცოტა ხნის განმავლობაში სამ ქვეყანაში ხელფას ვიღებდით. საქართველოში, იაპონიაში და მოსკოვში. ამან თქვენს პენსიაზე იქონია გავლენა თუ არა? არანაირი სამწუხაროდ. სამწუხაროდ არა. ის კი არა, იაპონიაში მქონდა მე და ჩემ ცოლს რომ ექიმად მუშაობდა ეგ რუსეთის საელჩოში, საერთო ჯამში ხელფასი ჰქონდა სადღაც $4,000-მდე. შევანაძემ რომ ჩამომიყვანა აქ, ცოტა ხანი მანეთებს ღებულობდი ხელფასში და ცოტა ხანში $1.50 გახდა ჩემი ხელფასი კუპონებში. აი რას მოგვითხრობთ თქვენს წინაპრებზე, მშობლებზე, ოჯახზე, სადაც დაიბადეთ. მე ვიცი რომ თქვენი წარსული რომ გიორგი ჭყონდიდელთან იყო დაკავშირებული და ასევე კონსტანტინე მამაცაშვილთან. აი ამაზე რას გვეტყვით? ვინ იყვნენ თქვენი მშობლები და თქვენი წინაპრები? მამაცაშვილი საერთოდ
ძირითადი შტო მამაცაშვილების ეს რუისიდან მოდის და ეს კონსტანტინე მამაცაშვილის რუისიდან იყო და ასევე გიორგი ჭყონდიდელის მრავალი ვერსიები არსებობს ახლა გიორგი ჭყონდიდელის თაობაზე, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი ვერსია არის, რომ ის მაინც მამაცაშვილების ოჯახში იყო და ამ ოჯახში გაიზარდა დავით აღმაშენებელი. ეს არის ძირითადი. სხვა არანაირი ისტორიული ფაქტები არ არსებობს სამწუხაროდ. მშობლებზე რას ვეთქვა? ჩემი მშობლები იყვნენ ძალიან დიდებული ხალხი იყვნენ, დედაჩემიც, მამაჩემს ძალიან საკმაოდ დიდი თანამდებობები ეჭერა საქართველოში და ძალიან ღირსეული პიროვნება იყო. მაგისი თანამდებობი იყო მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე გახდათ, სონარხოზის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გახდათ, ამიერკავკასიის რკინიგზის უფროსი იყო და ყველგან სადაც კი არ მუშაობდა, ესე იგი ისეთი ძალიან ძვირფასი სახელი ჰქონდა, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში მე გზას მიკაფავდა. ხო და მე მახსოვს მამა რო გარდაიცვალა, ესე იგი რკინიგზელები მოდიოდნენ და გულზე ემთხვეოდნენ და ტიროდნენ და ისეთი შთამბეჭდავი სურათი იყო ეს. აი სადაიბადეთ და როგორი ბავშვი იყავით? დავიბადე ქალაქ თბილისში გაგანია ომის დროს და ესეთი საინტერესო მომენტი. მეორე მსოფლიო ომის დროს საბედნიეროდ. ხო და როდესაც დავიბადე, მამაჩემი მაშინ სამტრედიაში იყო, გაგანია ომი იყო თუ გახსოვთ თქვენ, ხო და მეც არ მახსოვს. თქვენც არ გახსოვთ. ხო და ამ ომის დროს მამა იყო სამტრედიაში ამ რკინიგზაზე სამხედრო გადატვირთებს ხელმძღვანელობდა იქა და არანაირად თბილისში ჩამოსვლა არ შეეძლო. და სამაგიეროდ თბილისში იყო ჩემი ნათლია, მომავალი ნათლია უпростоრეთ, გაბო მაცადერიძე. ხო და მე რო დავიბადე, გაბომ მამას გაუგზავნა დეპეშა, რომელიც გასაიდუმლებული იყო, სხვანაირად დეპეშას ვერ გაგზავნიდნენ, გაუგზავნა და ამ დეპეშაში წერია, რომ вопрос разрешился положительно наличием крантика. მოკლედ იქ წავიდა რას ნიშნავს ეს კრანტიკი, რა არის, როგორ არის, რატო ამ საიდუმლო დეპეშაში და მამა ჩემი ეგრევე მიხვდა რომ ეს თუ ბიჭი გამიჩნდაო და მოკლედ კაი კეიფი იყო იქ და ასე შემდეგ. ასე რომ როგორი ბავშვი იყავით? ბავშვი საკმაოდ ცელკი ბავშვი ვიყავი. ერთ-ერთი მომენტი შემიძლია გავიხსენო. ჩემ ცხოვრებაში საინტერესო იყო ის რომ მამა ჩემს და დედაჩემს წყლეთში ჰქონდათ ნაკვეთი. ხო და პატარა სახლი ააშენეს იქ და ბებიაჩემს უყვარდა ბოსტანს უვლიდა სულ და მამაჩემს უყვარდა მწვანე ბალახი და ასე შემდეგ. მოკლედ კონფლიქტში იყვნენ, ბებიაჩემი დაბარავდა, მამაჩემი ისევ ბალახს დათესავდა და ასე შემდეგ და ერთხელაც ავიღე და ბებიაჩემს ეს პამიდორები, რომლებიც ჯერ კიდევ მწვანე იყო, შეუღებე წითლად. ხო და გაუხარდა, ესე იგი მოკრიფა ეს პამიდორები და დაუწყო მამაჩემს დილა საუზმეზე თებშზე. მოკიდეს ხელი მასლე ზეთის კრასკით იყო შეღებილი, ყველა ორივე ხერები შეღება და მოკლედ კი რა დავისაჭი მაშინ კარგად, მაგრამ ასაცილო მომენტი იყო. აი ბავშვების ყველაზე ნათელი მოგონება რა შემოგრჩათ? აი ჩემი ყველაზე ნათელი მოგონება არის, რა ვიცი, ჩემი მშობლები და ჩემი და-ძმა. ვინ ქონია ყველაზე დიდი ზეგავლენა თქვენს პიროვნებად ჩამოყალიბებაში? ალბათ მამაჩემი მამა. პროფესიონალადაც, იმიტომ რომ რა ვიცი, პრაქტიკულად მამაჩემის ინჟინერი იყო და მეც ინჟინერი ვიყავი და ეს დიპლომატია უკვე მერე მოვიდა სულ შემთხვევით. თქვენი ხასიათის სუსტი და ძლიერი მხარეები? არ ვიცი, ძალიან ისეთი მომთმენი ვარ და ხალხის მოყვარული და მინდა ხალხს ყოველთვის დავეხმარო და სუსტი, რა ვიცი, ძლიერი მხარეც არის და სუსტიც ალბათ ეგ. რას არაპატებთ ახობილ ადამიანს? ღალატს. როდესმე მარტო სულად თუ გეგრძნიათ თავი? არა. რა არ მოგწონთ საკუთარ პიროვნებაში? წლების მომატება. გულთან ახლოს მიგაქვთ თქვენ დამოკიდებულება, ეს სხვები როგორ არიან თქვენ? კი, რა თქმა უნდა. ბედის წერის თუ გჯერათ? ჯერა ნამდვილად, იმიტომ რომ მე
ჩემს მთელი ცხოვრების მანძილზე მე ვგრძნობ, რომ რაღაცა თითქოს რაღაც მოყვება ამ ცხოვრებაში, თითქოს ვიღაცა მოგმართავს, ვიღაცა ესე იგი შენ გზას გიკვალავს და ასე შემდეგ. ეს ბევრი შემთხვევები მქონია ჩემს ცხოვრებაში. იღბლიანი ხარ? კი. ყველაზე დიდი იმედგაცრუება ცხოვრებაში რა ქვია? ყველაზე დიდი რა? იმედგაცრუება. ვიცი, ალბათ კარგი იყო რომ ბიჭიც მყოლოდა, მაგრამ ორი კაი გოგო მყავს. აი თუ გჯერათ ძველი სენტენციის ადამიანს გამარჯვებას არ პატიობენ. თუ გამოგიცდიათ საკუთარ თავს ეს. ნუ ამ დონეზე არ პატიობენ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ ბევრს არ უხარია ეს რა თქმა უნდა. აი ძველი ბრძენები ამბობდნენ, ნიჭიერს უნდა დახმარება, თორემ უნიჭო ყველაფერზე წავა რომ თავისას მიაღწიოსო. ასეა ნამდვილად? როგორ? არა მგონია. ნიჭიერისთვის უფრო ადვილია გზის გაკვალვა, მაგრამ რა თქმა უნდა, მასაც ესაჭიროება დახმარება დრო და დრო. სამუშაოს თუ მოხონდა თქვენთვის სიამოვნება? ძალიან დიდი სიამოვნება მოხონდა. ძალიან საინტერესო სამუშაო მქონდა, განსაკუთრებით როდესაც მოსკოვში მუშაობდი. ჩვენ ტექნოლოგიებით ვაჭრობდით, ყიდიდით გამოგონებებს და ყიდულობდით ახალ ტექნოლოგიებს და გამოგონებებს. აი საქართველოს ფლოტის შენარჩუნებაში დიდი დამსახურება მიგეწყვეტა ღვაწლი. როგორი მოხდა ეს ამბავი? ეს იყო უზარმაზარი ომი გადავიტანეთ ჩვენი ფლოტის გადარჩენისთვის. საქართველოს ჰქონდა უდიდესი სიმდიდრე. თითქმის 50-მდე გემი ჰქონდა, კომერციული გემი, რომლებსაც საქართველოსთვის და ქვეყნისთვის $1 არ შემოქონდათ შემოსავალი. ბოლოს მე რო ინგლისში ჩავედი, მაშინ სადღაც 26 გემი იყო დარჩენილი საქართველოს ფლობელობაში, მაგრამ ვინ განაგება ამ 26 გემს, კაცშვილმა არ იცოდა. ხო და ეს იყო, როცა დავინტერესდი და გავიგე, რომ ამ 24 გემიდან თითო გემს სუფთა შემოსავალი დღეში შემოაქვს $9,000-დან $12,000-მდე. ხა წარმოიდგინეთ 26 გემს რა თანხა შემოქონდა და მაშინ საქართველოს ბიუჯეტში ეროვნულ ბანკში იყო 25 თუ 30,000 გერმანული მარკა. ესე იგი ჩვენი საქართველოს რეზერვები და ამ ხელა ქონება ქონდა, რომელსაც ჩვენი მთავრობა ვერ განკარგავდა. აქედან დაიწყო ჩვენი ომი პრაქტიკულად. ნუ ომი რა, ომი მერე დავიწყე, როდესაც ბატონმა ედუარდმა გადაწყვიტა მოქმედება, მაგრამ სულ მაგას უჩიჩინებდი, რომ ეს გასაკეთებელია და როგორც იქნა ეს მოხდა. გემები გადავარჩინეთ, მაგრამ სამწუხაროდ ეს გადარჩენილი გემები, რომლებიც უზარმაზარი შრომის წყარო იყო ჩვენი მეზღვაურებისთვის, სააკაშვილმა მერე გაყიდა ეს გემები და ამით დამთავრდა ჩვენი საზღვაო ქვეყნის სახელი. თქვენ რომ დიდ ბრიტანეთში იყავით ელჩად, აწყობდით საქართველოს კულტურის დღეებს, ქართული სიმღერისა და ღვინის დღესასწაულს. აი ამაზე თუ გვეტყვით რაიმეს? ეს იყო ძალიან დიდი, მართლა ძალიან დიდი და ღირსეული საქმე გაკეთდა მაშინ. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ჩვენ გავიგეთ, რომ რაღაც გარკვეული პირები აპირებდნენ ღვინის მუზეუმის შექმნას. სასწრაფოდ დაუკავშირდი მათ და ვკითხე, მეთქვა, როგორ წარმოგიდგენიათ ღვინის მუზეუმი საქართველოს გარეშე მეთქი და მართლაც ერთად მოვილაპარაკეთ. ჩვენი წვილი შევიტანეთ ამ მუზეუმის დაარსებაში და ეს მუზეუმი შედგა სახელად ვინოპოლისი, ანუ ღვინის სამყარო. ეს ღვინის სამყარო იყო რაღაც მუზეუმი, სადაც ყველა ქვეყანას ჰქონდა თავისი ოთახი გამოყოფილი და საქართველო იყო პირველი, რომელიც ესე იგი მას ჰქონდა როგორც ღვინის აკვანის ოთახი. ამ ოთახში რომ შემოდიოდნენ ტურისტები, აიღებდნენ ვიდეო გაიდს, ყურზე იკეთებდნენ და მერე მიიწყებოდა მოძრაობა. პირველი იყო საქართველო, მერე მოდიოდა საფრანგეთი, იტალია, ავსტრალია და უამრავი სხვა ქვეყნები, მაგრამ საქართველო იყო პირველი. ამით იყო ჩვენ რომ განვაცხადეთ, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო. ეს იყო 1998-99 წლებში, როდესაც საერთოდ ჩვენ ტურიზმზე არც ვოცნებობდით საქართველოში. ასე რომ ეს იყო უდიდესი წარმატება და ვინაიდან ეს ვინოპოლისი იყო და განსაკუთრებული ულამაზესი დარბაზები იყო იქ, მოვიფიქრეთ, რომ მოდი გავაკეთოთ ერთი ძალიან დიდი კულტურული ღონისძიება და 1-300 კაცამდე დავპატიჟეთ იქ. ზღაპრული ისეთი იყო შემადგენლობა ამ სტუმრების და უფრო ზღაპრული იყო კიდე მოქმედი პირების. ეს იყო ბატონ ანზორ ერქომაიშვილმა თავისი ანსამბლი ჩამოგვიყვანა იქა და დადგა ეს უზარმაზარი დღესასწაული შექმნა ჩვენმა ანზორმა მაშინ. ფრიდონმა ჩამოიყვანა, ფრიდონ სულაბერიძემ ჩამოიყვანა მოცეკვავეები
მოსკოვიდან ჩამოიყვანეთ ჩვენი ვარსკვლავები, დიდი თეატრის ქართველი ვარსკვლავები, ქალბატონი მაყვალა ქარსრაშვილი და ბადრი მაისურაძე და ეს ულამაზესი პრაქტიკულად გადამული იყო ერთმანეთში, სადილი იყო თუ კონცერტი იყო თუ ესპანეთიდან ჩამოიყვანეთ გიორგი ბაგრატიონი ჩვენი სამეფო ტახტის. ახლა ბავშვები ვახსენეთ, რას გვეტყვით პატარა მხატვარზე ბესო ყაზაიშვილზე. როგორ მოხდა თქვენთან რანაირად და მისი მომავალი? ეს იყო მართლა უნიკალური შემთხვევა იყო. მე როდესაც დავინიშნე ელჩად, ესე იგი წასვლამდე რამდენიმე თვითად გადავწყვეტე რომ საქართველოს მოვიარო. გავეცნო ჩვენი კუთხეებს, ჩვენი კუთხეების მოთხოვნილებებს და ასე შემდეგ და თუ ვის შემიძლია რითი დავეხმარო. მაშინ ბატონი თემური გუბერნატორი იყო იმერეთის. ბატონი თემურ შაშიაშვილი იყო იმერეთის გუბერნატორი და მან რომ მივედი მასთან, მან მითხრა მე ერთ ოჯახში უნდა მიგიყვანო, რაღაცა ზღაპრული ბავშვი არისო, მხატვარიო. მიმიყვანა მართლა. ნახე იმ ოთახში გამოფენა სურათების და ძალიან ისეთი საინტერესო და ისეთი იყო რა შთამბეჭდავი. მგონი 9 წლის იყო მაშინ ეს ბავშვი. სასწაული იყო. ხო და რო ჩავედი ლონდონში, სულ ვფიქრობდი რომ ამ ბავშვს რაღაცა უნდა გავუკეთო, რაღაცა აუცილებლად. და ერთხელაც ისე მოხდა რომ ევრობანკის წლიური ანგარიში ხდებოდა და ვინაიდან მე მართველი ვიყავი, მაშინ მივედი ევრობანკის პრეზიდენტთან და ვთხოვე რომ თუ შეიძლება რომ ამ ევრობანკის მსვლელობის ამ წლიური ანგარიშის მსვლელობის პერიოდში მეთქარი ბავშვს გავუკეთოთ გამოფენა ამ ევრობანკში. და მე თანხმა გასცა ბრძანება და გავუკეთეთ გამოფენა ამ ევრობანკის შენობაში. სამწუხაროდ ამან არ იმოქმედა, არანაირი შედეგი არ გამოიღო. ძალიან დამწყდა გული, მაგრამ მერე მოხდა ისე რომ თემური მიფრინავდა ამერიკაში. და უკან გზაზე ეს ბავშვი უნდა წაიყვანა უკან თავის ნახატებიანად. ეს დაახლოებით 1 კვირის პერიოდი იყო. მაგრამ მოხდა უბედურება, რომ გარდაიცვალა ზურიკ ვანჯაფარიძე, რომელიც თემურის უახლოესი ნათესავია. და თემური მიმისვაგებთ ამერიკაში წასულიყო, გაფრინდა ისევ თბილისში. ეს ბიჭი დამიტოვა მე, ამის პასპორტიც წაიღო, ბილეთებიც წაიღო, ყველაფერი თან წაიღო. ეს ბავშვი დაგვრჩა ჩვენ. მაგრამ ამ ხვის უბედურებაზე, რომ მეორე კაცის ბედნიერება ეწყობა, ეს მართლა საოცარი ის არის. ისე მოხდა, რომ აი ეს პერიოდი, რაც ეს ბიჭი დარჩა ჩვენთან, ჩვენ მოახერხეთ და გავუკეთეთ ორგანიზება მაგის ნახატების გამოფენა. ჩამოტანილი ჰქონდა თემური თავის ზურგით ათრევდა პირდაპირ ამ უზარმაზა ტილოს ნახატებს და პატარ-პატარა იმებს ესკიზებს. დავილაპარაკეთ ერთ გამოფენის გალერეის პატრონს და იმას სიამოვნებით დაგითმობთ გალერეასო. მანამდე დაუკავშირდა ერთ ჟურნალისტს, ამ ჟურნალისტმა გადასარევი სტატია დაწერა გაზეთში. ასე რომ 2 დღის მერე გამოფენა რო დაიწყო, ესე იგი 2 საათით ადრე სანამ გამოფენა დაიწყებოდა, გაიხსნებოდა, ესე იგი ყველა სურათი გაყიდული იყო. ამ ქალის სტატიაში ეწერა რომ ეს ბიჭი არის აი ომით დანგრეული ქვეყნიდან ჩამოსული ამ ინგლისში და ადარებდა პიკასოს, ადარებდა დალის, სალვადორ დალის და ასე შემდეგ და მოგლეთ ამ სტატიამ იმხელა ის გავლენა იმოქმედა რომ ხალხი რიგში იდგა ჩვენთან რომ ეს სურათები ეყიდათ. ამ ბავშვმა საკმაოდ დიდი თანხა შეაგროვა იმ პერიოდში, ოჯახს $1000 ჰქონდა აღებული ქუთაისში და იმხელა პროცენტები დაადეს ამ მევახშეებმა და ვიღაცაებმა რომ ესე იგი სახლი უნდა გაეყიდათ რომ ეს $1000 გაესტუმრებინათ. ამ ბიჭმა მოახერხა ეს თავის სურათები რო გაყიდა, საკმაოდ დიდი ფული მიიღო და ბინაც გადაარჩინა, თავის მშობლებს გადაურჩინა. მოკლედ ეს უზარმაზარი წარმატება იყო. მთელი ბრიტანეთის პრესა, ტელევიზია, სულ მხოლოდ ამ ბავშვს ლაპარაკობდა. ყოველ დღე გაზეთებში იბეჭდებოდა. ერთი თუ არა ნახევარ გვერდზე მაინც. აი ბესო, მასტერ ბესო, ასეთი კლიჩკა ჰქონდა. შემდეგ ჩამოვიდნენ ვიღაც ამერიკელები. მოკლედ მან ბევრი ისეთი პერიპეტიები იყო. ერთი წელიწადი ეს ბავშვი ჩვენთან ცხოვრობდა. და ნახევარი წელიწადი კიდე მაგისი დედა, მამა და უფროსი ძმა ცხოვრობდნენ ჩვენთან. ესე იგი, ერთი წლის მერე ეს ამერიკელები ჩამოვიდნენ და წაიყვანეს ამერიკაში. მოკლედ ამერიკაში სამწუხაროდ ისე არ წაუვიდა საქმე, როგორც ველოდით. დაიწყო კარგად, მაგრამ მე მშობლებმა ყველაფერი გაათახსინეს და გააბუჭეს. სამწუხაროდ ყველაფერი ამ ხელა შრომა. მე მეუნებოდა რომ ეგეთი რეკლამა ბავშვს რო გავუკეთო, 2 მილიონი ფუნტი ისე უნდა დახარჯო, როგორც არაფერი. ისეთი რეკლამა ქონდა. ქუჩაში ცნობდნენ ბიჭი. ქუჩაში რომ მოდიოდა, ხალხი ბესოს უძახდა.
ახლა სად არის ეს ნაბული და ეხლა ამერიკაში არიან მთელი ოჯახი, ესე იგი დედა, მამა, ბებია, მამი და ერთი მეზობელი და 5 შვილი. ამერიკაში არიან იქ, მაგრამ ეს ბავშვი უკვე აღარ ხატავს, სადღაც მუშაობენ და როგორ მუშაობენ, არანაირი კონტაქტი მათთან აღარ აქვს ჩვენ. ეხლა ცნობილია რომ თქვენ როდესაც ოფიციალურ შეხვედრებზე დადიოდით არ გეცვათ არც ფრაკი, არც სმოკინგი, გეცვათ ჩოხა, ქართული ჩოხა. რატო მოგივიდათ ეს იდეა თავში და რამ განაპირობა? სხვათაშორის ძალიან მომგებიანი იყო ეს ჩემი ჩოხის ჩაცმა, იმიტომ რომ ნამდვილად არ მეგონა რომ თავი თუ ჩავიცვამდი. ჩემო ნათესავება შემიკერეს ჩოხა თბილისში და მოკლედ ჩოხა თავის ქამრით ყველაფრით ჩავედი ლონდონში და ისე მოხდა რომ მეორე დღეს უნდა ყოფილიყო რაღაც დიდი მიღება ბუკინგემის სასახლეში დედოფლის დასწრებით და იქ ან ფრაკი უნდა გესვას ან ეროვნული ტანსაცმელი. და ჩემ თანამშრომლებს დაუბარე რომ მოთხარი დამიქირავეთ მეთქი ეს ტანსაცმელი, ჩემი ზომები ყველაფერი უკვე იცოდნენ იქ რამდენჯერ ამიღია ეს ტანსაცმელი ფრაკი და ყიდვის საშუალება არ იყო, ძალიან ძვირი ყიდა 700-800 ფუნტი. ამიტომ 100-200 ფუნტს ვიხდიდით და ვქირავობდით. ხო და რო ჩამოვედი, ჩამოვფრინდი თბილისიდან, მივედი სახლში, ხედავ მომიზომე ეს ჩოხა და 1-2 თუ 3 ზომით ნაკლები აუღიათ ამ ჩემ თანამშრომლებს. ვისი ბრალი იყო უკვე აზრი არ ქონდა ამის გამოკვლევაზე, სხვა გზა აღარ ქონდა და ჩავიცვი ჩოხა, რომ მივედი ბუკინგემში და ისეთი ფურორი და აჟიოტაჟი მოახდინა ამ ჩოხამ, რომ მე უკვე პრაქტიკულად ყველა მიღებებზე ჩოხი დავდიოდი. დადგებოდნენ რიგში, ვინ ახარ, რა ხარ, ეს ვისია, ეს რა არის, ეგ სიგარა არის, იქ რა არის. როგორ უხსნით მას რა არის? თავიდან კი უხსნიდი, მაგრამ მე ძალიან გავბრაზდი, იმიტომ რომ ყველაფერი ნამდვილი მქონდა, ხანჯალი ნამდვილი იყო, ძველებური, ეს ქამარი, ყველაფერი, ეს ფეხსაცმელები კი არ ჩექმები, ხო და ერთხელ ერთი ქალი მოვიდა ჩემთან და ეს მასრები იყო როგორ იცი, ბუტაფორია, ქვემოდან ხის ჩხირი და ზემოდან მოვერცხლილი. ხო და ამომაძროთ ეს რა არისო და ეს ხის რა მოიღო ბუტაფორია, ძალიან ულამაზოდ გამოჩნდა. ძალიან გაუბრაზდი, რა უნდა მეთქვა. ჩამოვედი თბილისში, შეუკვეთე სპეციალური ეგეთი ვერცხლის ამპულები თავის თავსახურით. და გვასხავდი კონიაკს, ჩავიწყებდი ამ მასრებს და კონიაკი და რო დამიწყებდნენ შეკითხვას, აქ რა გაქვს, ის რა გაქვს, მეუბნებდი, აქ ქართული კონიაკი მაქვს. როგორ ქართული ხუმრობ? მე ვთქვა, როგორ ხუმრობ? მოდი გავასინჯებდი, მოკლედ ცოტა ხანში უკვე ხალხმა გაიცნო რომ მე კონიაკი მქონდა აქ მასრებში რიგი დადგებოდა ხოლმე უკვე კონიაკის დასაგემოვნებლად. მოკლედ ვის არ დაულევია კონიაკი აქედან, ესე იგი საქართველოს კი არა, ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრებს, ლორდ მერებს, პარლამენტის სპიკერს, კენტერბერის არქიეპისკოპოსს და მოკლედ უამრავმა ხალხმა დააგემოვნა ქართული კონიაკი აქედან. დედოფალ ელისაბედთან ქონიათ შეხვედრები და რანაირი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდა თუ ხდებოდი? ძალიან კაი ურთიერთობები ქონდა დედოფალთან საერთოდ. ესე იგი იმ დონეზე, რომ ჩემთვის მართლა საკვირველი იყო, რომ ერთხელ მივიღე მოწვევა ვინზორის სასახლეში, ესე იგი ტელეფონის ზარია, თხოვლობენ ელჩს, პასუხობ მე და მეუბნება, მე ვიცი ადმირალი ესა და ესა ვარ და თუ შეიძლება, ესე იგი დედოფალს უნდა თქვენი დაპატიჟება ვინზორის სასახლეში სადილად და თუ თქვენ თანახმა იქნებით. მაგრამ ამისთან მოწვევაზე ხარ თანახმა იქნები, არ იქნები, როგორ შეიძლება უპასუხო რა? რა თქმა უნდა, ვთქვი, ძალიან დიდი მადლობა, დიდი პატივია, მაგრამ ამას მეორე ფრაზა მოყვა. კი, მაგრამ შეგიძლიათ რომ ღამის თევით დარჩეთ ჩვენთან? ამას სულ გადავრია, ვთქვი, დედოფალს უნდა ჩვენთან ღამის თევით სტუმრად მივიდე, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, დიდი პატივია ყველაფერი და ასეც მოხდა. ეს ძალიან საინტერესო ისტორია იყო, როგორც ეს მოხდა იქ დედოფალთან რომ მივედით იქ ჩვენ ბოლოს და ბოლოს, ესე იგი ვინ დავიღავეთ? მე და ჩემი მეუღლე მივედით დედოფალთან, მძღოლსაც ეპატიჟებოდა, მძღოლსაც გამოუყოფდა თავის ოთახსო საძინებელს და ასე შემდეგ, თუ მოინდომეს, მაგრამ ჩემმა მძღოლმა მოიკლა თავი არაო. ძალიან მიკვირს, ეხლა იჯდებოდა და მოუყვებოდა თავის შვილიშვილებს რა ამ ისტორიას, მაგრამ არ მოინდომა. ხო და მე კონფლიქტი მომივიდა დედოფალთან. ესეთი სასაცილო და გასახსენებლად რა თქმა უნდა ზღაპრული მომენტია, მაგრამ იყო ისეთი სიტუაცია, რომ
ნუ მთელი სიტუაცია ცოტა გრძელი ისტორია კი არის, მაგრამ ესე იგი აწყობილი იყო ყველაფერი, როგორ გამოგვიყვეს ჩვენ ოთახები, 3 ოთახი, ჩემი საძინებელი, მე პატარა საძინებელი იყო და პაწაწონა ლოგინი იყო ესეთი. მერე შუაში კაბინეტი იყო და მერე იყო დიდი უზარმაზარი საძინებელი, რომელიც ქალისთვის იყო, ჩემი ცოლისთვის. გამიკვირდა, მეთქი, რატომ? მე ესეთი პატარა და ცოლს დიდი. ნუ ეგრეაო, თუ შენ განცხრომედ გინდა ღამე გაატარო, მაშინაც ცოლს უნდა მიუკაკუნო და ნებართვა აიღო და შეგიძლია დიდ სპალნაში, საძინებელში ესე იგი გაატარო ღამე. ნუ კაი, ეს გასაგები იყო. მე ერთი ახალგაზრდა ვაჟბატონი ოფიცერი მემსახურებოდა ყველაფერს, ჩემი ამოიღო ტანსაცმელი, დამიწყო, დაალაგა ყველაფერი, ირას ემსახურებოდა ახალგაზრდა ქალიშვილი, ესე იგი იმანას ამოალაგა ირას ტანსაცმელი, ზოგი რაღაც დაუთოვე, ზოგი ესე მოკლედ ისე საღამოს გავედით, მიღება იყო, პირველი იყო შამპანურით მიღება და ერთმანეთის გასაცნობა. სულ იყო 6 თუ 7 წყვილი დაპატიჟებული, ეგეთ საოცარი იყო, ისეთი ამისთანა ვიწრო წრეში დედოფალთან ყოფ მე ვერ წარმომედგინა. ხო და ამ მიღების დროს იყო ერთ-ერთი იყო ლიდერი იყო, ოპოზიციის ლიდერი იყო, ამ კონსერვატორული მთავრობის, კონსერვატორული პარტიის ლიდერი იყო. ძალიან საინტერესო იქ სასაცილოთაც ცოტა მომეჩვენა, იმიტომ რომ 3-4-ჯერ შევხვდით აი ამ პატარა ვიწრო წრეში და 3-4-ჯერ წარმომიდგინა თავის თავი. მე ესავა და ესავარო. ცოტა ხანში კი გადააყენეს ეთყობა მაგის გამო რომ თლათ ვერ იყო. ხო და ჯერ ეს მიღება იყო, მე 3-4 ჭიქა დიდი ვისკი ჩავარტყირო, თამამად მეგზნო ცოტა თავი, ნუ ცოტა რა თქმა უნდა დაბნეულად გძნობდი თავს, ჯერ ვერ წარმომედგინა რატომ დამპატიჟეს, რისთვის 7 წყვილი იყო და მათ შორის მე. ნუ შამპან მიღებამ ჩაიარა კარგად, გავიცანით ერთმანეთი. მე დავიშალეთ, ცოტა ხს მერე ისევ შეკრიბეს უკან, უკვე სადილად, ვისადილეთ და დედოფალმა შემოგთავაზა, მოდით დაგათვალიერებინებთ ვინძორის სასახლეს. მოკლედ იარა გვათვალიერებინა ეს ყველაფერი, მოგიყვა იქ ხანძარი იყო, როგორ ჩააკრეს, როგორ აღადგინეს ეს ყველაფერი და ძალიან კეთილგანწყობილი იყო სასწაულად ჩვენს მიმართ. მე ირა და დედოფალი ვიყავით პირველი ჯგუფი, ესე იგი ფაქტიკურად მთავარი სტუმრები ვიყავით მე და ირა. იმიტომ რომ როგორც საქართველოს ელჩი ყველგან პირველ ნომრად ეწერა ჩვენი გვარი. და აქაც ეგრე იყო. დედოფალი ირა და მე მივდივარ წინ ჯგუფში, უკან მოყვებოდა 2-3 მეტროში მაგისი მეუღლე და კიდე რამდენიმე კაცი და დანარჩენები უკვე ჯგუფად მოდიოდეს უყელა. ესე იგი იმან არავინ არ აქცევდა ყურადღებას. მარტო ჩვენ ვიყავით. არა. ამ დროს არა, ამ დროს ვიყავით იმით სმოკინგით. ხო და გავიარეთ და შევიყვანა მუზეუმში. მუზეუმ ხო, ის ბიბლიოთეკაში უბრალოდ. ეს ბიბლიოთეკა არის მაგისი მუზეუმი. ხო და ყველაფერი რაც მაგის ისტორიას და ცხოვრებას შეეხება ამ მუზეუმშია გამოფენილი და მიგვიყვანა გვათვალიერებინებს, ერთი სურათი გვაჩვენა იქა. აიო რაღაცაო ესო წერილიო მე მამაჩემს მივწერეო და ამათმა კიდე აიღეს და აქ მუზეუმში დადეს და როგორ არ მე ჩორთირებაო და რაღაც ის ძალიან ნუ იპრანჭებოდა რა ჩვენში რო დარჩეს. ესე ძალიან გემრიელა და ლამაზად ისე და თბილად იყო განწყობილი. ეს რომ მითხრა მე მევეუბნები თქვენ უდიდებულოსებო მე ვთხარი მე წარმოვიდგენიათ მამა თქვენს როგორ გაეხარდებოდათ რომ თქვენ 12 წლის ასაკში ეგეთი წერილი მიწერეთ მე ვთხარი ალბათ ძალიან ესიამოვნებოდა. მე ვთქვა მე ჩვენ სხვა შვილიშვილები რომლებიც ჩვენ თუ რამეს წერილს დაგვიწერენ ძალიან გვიხარია და გვსიამოვნებს მეთქი და ნუ ამ ჩაიარა გავაგზელეთ გზა. ეხლა მეორე სურათთან მიგვიყვანა და გვაჩვენებს რომ აქო მეო აფრიკაში ვარო და აქო მეო გავიგე რომ მამაჩემი რო გარდაიცვალაო, მაშინ მე პრაქტიკულად გავხდიო ეს ავედი უკვე ტახტზეო. და ნუ ეგ ისტორიას ვიცოდით, ვუთხარით ეს ყველაფერი და მე ვეუნები რომ თქვენ უდიდებულესობა, მეტყვი საქართველოს ისტორიაში ჩვენ მქონდა ეგეთი შემთხვევა, რომ ესაც ხალი ავიდა ტახტზე და საქართველოს უდიდესმა პოეტმა მე ვთქვი ასეთი სიტყვები მიუძღვა, რომ ლეკვი ლომის და სწორია ზოიყოს უნდა ხვადიაო. და ეს ვუთხარი ინგლისურად ესე და უცებ ამ ხალ რაღაცა წამოიკუნეს ასავით რა. და მე ეს ვიფიქრე რომ ეს ესიამოვნა ქალს ეს ჩემი სიტყვები. და გავაგზელეთ და შემდეგი არის ეხა სიტუაცია როგორ დატრიალდა რომ იცოდეთ ესე იგი ვინძორის სასახლე და ჰიტროუს აეროპორტი რომელიც ალბათ უდიდესია მსოფლიოში სულ კონფლიქტია ერთმანეთთან.
ამ ხიტროუს აეროპორტი 52 წელს რო გახსნეს, იმის მერე ფართოვდება და ეს გაფართოებული აეროპორტი თვითმფრინავები სულ ვინძორის სასახლეზე გადადიან. ყოველ ნახევარ წუთს, ესე იგი თვითმფრინავი გადადის ვინძორის სასახლეზე და გუგუნი და ეს არის დილის 6-7 საათიდან ღამის 11 საათამდე. ხო და ეხლა არის სიტუაცია, რომ ვინძორის ეს ხიტროუს აეროპორტი კიდევ უნდა გაფართოვდეს და ეს კონფლიქტია ამ სასახლის ინტერესებთან. ხო და მივიყვანა ერთ სურათად და მაჩვენებს იმ სურათზე არის რომ ლენც ჭრის მაკარტელი უჭირავს ხელში და ჭრის მე ვაქო ხიტროუს აეროპორტს ხსნიო ესე მიხნა დედოფალმა შევხედე არც დავფიქრდი არაფერი და ეს პირდაპირ ვაჯახე თქვენო უდიდებულესებო ეს იყო მე ვთქვა თქვენი ყველაზე დიდი შეცდომა ეს თქვი და იმ წუთში ვინანე იმიტომ რომ რო შევხედე ამ ქალბატონს უცებ ეს კეთილგანწყობილი თბილი მეგობრული ქალი უცებ გაიყინა ცხვირი წაუწვეთდა რაღაცა და მე ვიფიქრე შეუბედურო მორჩა შენი საქმე თორე კიდე კაი ძველი დრო არ არის თორე ნამდვილად წამიყვანდნენ ტაუერსი და თავს წამაგდებინებდნენ რაღაცა წამებმა გაიარა და უცებ ეს ქალი ახითხიტდა ხითხიტებს და მირტყავს ხარში ხელს ერთი სამჯერ ოთხჯერ yes you're right you are correct you're right მართალი ხარ და მირტყავს ხარში ეს დანარჩენები დგანან მიყურებენ დედოფალი ურტყავს ელს ნუ რაღაცა საოცარი იყო ეგეთი რამე ალბათ ისტორიაში არ მომხდარა რა ვიცი მოკლედ გადავრჩი მაშინ ნამდვილად გადავრჩი ოჯახზე თქვენს მეუღლეზე შვილებზე რას გვეტყვით ცოტა მიკროფონი გავასწოროთ თორე ამას ეხახუნება და ხმაურით არ მეორე თავიდან შეკითხვა იგი პარადინა მაინც უნდა მოვიგო შეკითხვები როგორ უნდა მოიგო შეკითხვები მე ყოს აბა რას გვეტყვით თქვენს ოჯახზე თქვენს მეუღლეზე შვილებზე ჩემს ოჯახზე არ შემიძლია ვთქვა რომ მე ბედნიერი კაცი ვარ იმიტომ რომ ესეთი ოჯახი მაქვს ესე იგი ჩემი მეუღლე ქალბატონი ირინა არხანგელსკაია არის ჩვენი პირველი ოლიმპიური ჩემპიონის ქალბატონი მზია ჯუღელის ქალიშვილი და ჩემი იყო უდიდესი დამხმარე და ხელშემწყობი ესე იგი ამ მთელი ჩემი მუშაობის პერიოდში ესე იგი ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს როცა ქალი გვერდზე ყავს რომელსაც ესმის და შეუძლია გააკეთოს ის რაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება და ესე იგი სადილის გაკეთება იყო რა იყო ხა ჩვენ ყველა ქვეყანას თავისი პოვარი ყავს ხოლმე ელჩებს მაგრამ ჩვენ რის პოვარი ირა აკეთებდა ყველაფერს სადილებს და ჩვენი აი გულიკოარი ჩვენაცა ვის გვეხმარებოდა ჩვენ კისერზე გადადიოდა მთელი ეს ყველაფერს კეთება ასე რომ ირა ძალიან დიდი ხელშემწყობი იყო ჩემ ინგლისური იცის და უამრავი მეგობრები შეიწინა და თალკე ქალების კლუბი ჩამოაყალიბეს და მოკლედ უფრო ბევრ საქმიანობას ხანდახან აკეთებდნენ ვიდრე საჭირო იყო ალბათ მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგი იყო და შეეხება შვილებსაც იგივე არის ჩემი შვილებიც ძალიან ბედნიერი ვარ ჩემი შვილებით შვილი ახლა დაქორწინდა რა შვილები კიდე ტყუპები გაგვიჩნდნენ ჩემ უფროს გოგოს გაუჩნდა ტყუპები ბიჭი და გოგო ზღაპრული ბავშვები სხვათა შორის ბიჭი უნდა მოსულიყო ის რომელიც დაქორწილდა და რატომღაც დაგვაღალატა ესე იგი გადასარევი ბავშვები არიან ორივე 3 წლის სიკვდილით ლონდონში წავიყვანე და პრაქტიკულად იქ გაიზარდნენ იქ დაამთავრეს სკოლა იქ დაამთავრეს კოლეჯი იქ დაამთავრეს უნივერსიტეტი და ეხლა გოგო მუშაობს აქ ინგლისურ ფირმაში მუშაობს თეონა ჩემი სიხარულია თემურაზმა რომელსაც ჩემი სახელი ქვია იმან კიდე აი ცოლი მოიყვანა როგორც თქვენ ბრძანეთ ეხლა ხანს და გადასარევი გოგო მოიყვანა ბედნიერება არის რომ ეგეთი ბავშვი შემოვიდა ჩვენ ოჯახში ასე რომ ბედნიერება ფართოვდება თქვათ სიკეთე ყველაზე მეტად რა გაოცებთ ცხოვრებაში აი ძალიან ისეთი ეშმაკური კითხვაა რა მაოცებს ყველაფერი რა ვიცი მაოცებს სიკეთე არ მაოცებს პირიქით ვთვლი რომ ეგრე უნდა იყოს ბედნიერებაც არ მაოცებს არ ვიცი რა მაოცებს ვერაფერი ვერ გამაოცებს ალბათ იმდენი რამე მაგ ნანახე ამ ცხოვრებაში ყველაზე მეტად ხასიათის რა თვისება არ მოგწონთ ადამიანში
უხასიათობა არ მომწონს და არ მომწონს კიდე ესეთი არ მომწონს უხასიათობა რა ეგ არის და ეგ არა. როდის ხარ ბედნიერი, ყველაზე ბედნიერი? როცა ოჯახი ერთად ავართ. უხერხული სიტუაცია, რომელშიც აღმოჩენილ ხარ. მწვენია ვერ ვიტყვი. აი საქციელი, რომლის გახსენებას არ ხსიამოვნებთ. იგივეა? იგივეა. სერიოზული შეცდომა თუ დაგიშვია საკუთარ თავს დღესაც არ პატიობთ. დამიშვია და არც პატიობ. დააკონკრეტებთ. რომელ ცნობას ვერ გაუძლებდით? გემრიელი სასმელის დალევას. გულწრფელი ხართ? გულწრფელი ადამიანი. კი. რა მიგაჩნიათ ცხოვრებაში უმთავრესად? სიკეთის თესვა. საქციელი, რომელიც გიამაღებათ. რა ჩაგიდენიათ? ძალიან ბევრი. ცხოვრებაში უმთავრესად რა მიგაჩნიათ? წესიერება და სიკეთის თესვა. თქვენი ცხოვრებისეული დევიზი რა არის? დევიზი არ მაქვს, იმიტომ რომ ცხოვრებას რომელსაც ვეწევი, ვთვლი რომ საკმარისია ადამიანობისთვის და კაცობისთვის. მეგობრობას უფრო მაღლა აყენებთ თუ სიყვარულს? მე მგონი ერთ და იგივე ორივე. გაკმაყოფილებთ განული გზა და რა შეცვლებით? ალბათ არაფერს. ბედნიერი ვარ. ინტერვიუს დროს ყველაზე მეტად რომელი შეკითხვა გაღიზიანებთ? ხშირად გიწევთ ალბათ ინტერვიუ. შეკითხვა არ მაღიზიანებს, ანუ პასუხი ბან არა. რას ვერ ეგუებთ და რას არ გააკეთებდით არასდროს? არაკაცურ საქმეს და ღალატს იმ საქმისთვის, რომელსაც შენ ემსახურები. და ყველაზე მეტად რას ნანობთ? რას ნანობ? სანაბენებელი არაფერი არ მაქვს. მოგწონთ თანამედროვე ახალგაზრდობა და რით განსხვავდება თქვენი თაობის ახალგაზრდებისგან? ბევრი არაფრით. მომწონს ახალგაზრდობა და არ განსხვავდებიან, იმიტომ რომ ამათმა უფრო მეტი იციან, ვიდრე ჩვენ ვიცოდით ჩვენ ახალგაზრდობაში და უფრო მეტი საშუალებები აქვთ ყველაფრისთვის, განვითარებისთვისაც და სიკეთის თესვისაც. საუკეთესო ფრაზა, აი თქვენი საყვარელი ფრაზა რა? საუკეთესო ანეკდოტი მაქვს, ვიცი. ორი კაცი შედის ბარში და უკვეთავს ორ ჭიქა სასმელს. დალევს ერთს, დალევს მეორეს და მიდის. მეორე დღეს მეორდება ეს, მესამე დღეს მეორდება და ხალხი დაინტერესდა, რატო უკვეთავს ორ ჭიქას. ეკითხებიან, რაშია საქმეო და ამან უპასუხა, რომ მეგობარი მყავს, რომელიც ეხლა სხვაგან ცხოვრობს და სანამ როდესაც ჩვენო ვიშლებოდითო, მოვილაპარაკეთო, როცა სადმე დასალევად შეხვალო, ერთ ჭიქას ჩემთვის შეუკვეთავ და ერთ ჭიქას იმისთვის შეუკვეთავ და ერთს ჩემსას დავლევ, ერთსაც იმისას დავლევ. ყველას ეს ამონა საინტერესო ის მომენტი იყო, გადის დრო და შემოდის ეს კაცი იგივე ბარში და უკვეთავს ერთ ჭიქას. აიღებს დალევს და წავა. მეორე დღეს იგივე. და ხალხმა რომ შეამჩნიეს, ძალიან რაღაცა დასევდიანდე, რაღაცა სევდა მოაწვა სულ ყველას გულზე, რომ რაღაცა ცუდი მოხდა და ბოლოს ეკითხებიან, კი მაგრამ რა მოხდაო? რატო უკვეთავთ ერთ ჭიქასო? ნუ თუ შენი მეგობარი გარდაიცვალაო. ეს პასუხობს, არაო, ჩემი მეგობარი არ გადასვლია, ეს ძალიან კარგად არისო, მადლობა ღმერთო. უბრალოდ მე დავანებეს მას თავიო. წარმატების ფორმულა რა არის თქვენი? წარმატების ფორმულა მე ერთი მაქვს, ესე იგი ნორმალური და კეთილგანწყობილი ურთიერთობა
გარემოსთან. აი ჩვენი ქვეყანა ეხლა ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. როგორ გესახებათ საქართველოს მომავალი და რას უსურვებდით ჩვენ სამშობლოს, საქართველოს? საქართველოს რა თქმა უნდა ძალიან რთულ სიტუაციაშია ეხლა, მაგრამ ეს არ არის გამოუვალი სიტუაცია. ამისთან მდგომარეობაში იყო მრავალჯერ ჩვენი ქვეყანა და არ მგონია რომ ეს იყოს რაღაცა საშინელება რა დღეს ხდება. უბრალოდ დღეს მე ჩემი გაგებიდან თავრობა ყავს, რომელიც ცდილობს რაღაცა გააკეთოს ამ ქვეყნისთვის და მე მგონი კარგი იქნება რომ ხელი არ შეუშალოთ რომ მიიყვანონ საქმე ბოლომდე. ამას ვხედავ მე დღეს და სხვა ძალას მე ვერ ხედავ, რომელიც დღეს ამ სიტუაციას გამოასწორებს, იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გადავიტანეთ ეს ყველა ეს წლები. ბატონო თემო, როგორც ჩანს, თქვენ ისეთი დიდი შთაბეჭდილება მოახდენეთ დედოფალ ელისაბედზე, რომ უკვე კარგა ხნის წამოსული იყავით იქიდან, რომ ახალ ელჩს წლების შემდეგ რეზო გაჩეჩილაძეს თქვენზე კითხა და როგორ მოგეკითხათ? ეს ხოთაშორის ძალიან მესიამოვნა უკვე. ეს იყო 12 წლის მერე, რაც მე უკვე წამოსული ვიყავი იქიდან და საღამოს გვირეკავს რეზო და მისი მეუღლე. ხო და გვეუბნება, იცითო, დღესო მეო ბუკინგემის სასახლეში ვიყავიო მიღებაზეო, ეგ სამეფო ოჯახი მოვიდაო ჩემთანო და რო უთხრესო რომ ისო საქართველოს ელჩიაო, იქიდანო თქვენო იცითო რომ თქვენი პირველი ელჩი აქ ჩოხით დადიოდაო, ეროვნულ ტანსაცმელითო და ძალიან სიმპათიური იყო. ეს ძალიან რეზომ და გამახარა ის ძალიან მესიამოვნა სხვათა შორის ესა. ხო და ერთი ისტორია მინდა კიდე გავიხსენო, ეს გამახსენდა ახლა. ბუკინგემის სასახლეში ყოველ წელს ტარდება ღონისძიება, საახალწლო დედოფლის მიღება არის. ხო და უზარმაზარი დარბაზია და საელჩოები განლაგებულები არიან კედლის გასწვრივ. ელჩი დგას მისი მეუღლე, ერთ-ერთი თანამშრომელი, ერთ-ერთი ოჯახის წევრი და მოდის დედოფალი დაგელაპარაკება, მერე ცოლს დაელაპარაკება, მერე შვილს დაელაპარაკება, თანამშრომელს ეს რაღაც წამები ხდება, წუთები, მერე აგრძელებს დედოფალი, მერე მისი ქმარი მოდის, იგივე მეორდება, მერე მისი შვილი მოდის, იგივე მეორდება, რაღაც ორ სიტყვას გეტყვიან და ასე შემდეგ. თუ მე ვდგევარ ახლა იქა, თეთრი ჩოხა მაწვია, შალის ჩოხა არის, საკმაოდ თბილი სხვათა შორის და ახალ დაქორწინებული იყო დედოფლის უმცროსი ვაჟიშვილი, ედუარდი. ხო და ეს ედუარდმა დედოფალმა გაიარა, მისმა მეუღლემ გაიარა, ისინი უკვე მიჩვეულები იყვნენ ჩემ ჩოხას, ხო და კითხვები აღარ ქონდათ, ეს რა არის, ხო და ამ დროს ეს ახალ დაქორწინებული ედუარდი გამელაპარაკა, გაიარა და ეხლა მისი მეუღლე მოდის, ახალ დაქორწინებული ქალბატონი სოფი, პრინცესა სოფი. მოვიდა, გაჩერდა ჩემთან და დამიწყო, ეს რა არის, ყველაფერზე ხან ამას მოკიდებს, იმას მოკიდებს და ბოლოს მეკითხება. კი, მაგრამ ხო, და ესეთი იმასაც თეთრი ტანსაცმელი ესო და მოშიშვლებული ზურგი სომთლიანად. მე კიდე ამ ჩოხაში გამოწვევი. ხო და ეს ხალი მეკითხება, ბოლოს შეკითხვა, კი, მაგრამ არ გცხელაო. მე ხა ბუკინგემის სასახლეში წამოგდგენიათ, რომ იქ სიცხის პრობლემა და გათბობის პრობლემა არ არის. მართლა თბილოდა. ხო და არ გცხელაო რომ მკითხა და მოუტრიალდი და მეუბნე, მე ვთქვი, თქვენო სამეფო უდიდებულესებო, მე ვთხარი, სანამ თქვენ მოხვიდოდით არ ცხელოდა მეთქი, მაგრამ ეხლა რომ მოხვედით ძალიან მაგრად დამცხა. ესე იგი, ეს ძალიან მაგრად დამცხა ინგლისელმა, ეს მე გავიაზრე მე ჩემსო, ინგლისელმა შეიძლება სხვანაირადაც გაიგოს. ერთი რომ დაგცხელა და მეორე რომ შენ ცოტა ესე იგი რაღაც ძალიან სხვანაირად განეწყე, ხო რაღაც ისე და არა მოვიდა, ავიშვიშა. გაიქცა უცებ არ გაჩერებულა ბოტიალ და დარბაზი გადაკვეთა და გაიქცა იქიდან. ეგედა ვიდექიზე ძალიან დამცხავეთკი და ძალიან საინტერესოა. ბატონო თემურ, მადლობას მოგახსენებთ ასეთ საინტერესო და სახალისო ინტერვიუსს.